Anastan ertat. Moklet ძალიან ბევრი ვიცი რომ ელოდები დღევანდელ ვიდეოს. წელიწადში ერთხელ ერთმა მომწერა, ერთმა არა რამდენიმე მომწერა რომ წელიწადის ამ დროს ყოველთვის ველოდებით ანასთან ერთად გადაღებულ ვიდეოს ადვენტის კალენდრის გახსნის მეგობარი უზის წინ. ეხა სანა ვიდეოს ჩავწერ, ხო დამაწყვიტავენ ნერვებს. ანა გასწორდი ბეჭებს. დიდი ხანი დაგჭირდა ფიქრი თუ რომელი კალენდარი გვეყიდა წელს. რამდენიმე ადამიანისგან შევიტყვე და შემდეგ დავგუგლე და გადავწყვიტე ამ კალენდრის შეძენა. ყველაზე კარგი წელს საშუალო ფასის სეგმენტში აღმოჩნდა ლორეალის ადვენტის კალენდარი. გადავწყვიტეთ გვეყიდა ერთი კალენდარი წელს, მაინც ვწვლით და ვჩუქნით ერთმანეთს იმ პროდუქტებს, რაც არ მოგწონს და ერთი საკმარის იქნება წელს და ალბათ ამაზე შევჩერდებით. გამოიტანიონა და გავხსნათ დავა. და უ შენ არ მისალმები ხახა. მე მსვები. ხო. გამარჯობათ. აი ესე გამოიყურება. აი მე ხა დამაწყვიტავთ ნერვებს. გავუშვებ ხა ჯოლინას მეორე ოთახში. აი ასე გამოიყურება ლორეალის კალენდარი მე მგონი. ეს ხა ვნახე უკან. ყველა პროდუქტის აღწერა და სახელწოდებებია მითითებული, მაგრამ არ წამიკითხავს. სიმართლე გითხრათ, მიახლოებით ვიცი რადებს, იმიტომ რომ როდესაც ეს შეუკვეთე სურათი იყო, თან დართული და ძალიან კარგი პროდუქტები ვნახე, მაგრამ სათითაოდ ახლა ახლოდან არაფერი არ ვიცი რადეს და ძალიან მაინტერესებს. მოდი მე დავიკავებ და შენ გახსენი. დავიწყოთ პირველი, ძალიან ორიგინალური და ძალიან ესეთი სადა ლამას ფერებში გაწყობილი კალენდარია. ნახოთ ახლა მთავარია შემადგენლობა. ახსოვს ორი წრისი როგორი რთული გამოსაღები იყო. აი ეს ესეთია. აი მე ჩაწეპებული. ხო. რა არიანა? ტუჩასავი. ტუჩსაცხავი, მე ისწავლა ამის სახელწოდება. ტუჩსაცხი. ტუჩასავი. ტუჩსაცხი. როგორი ფერია? წითელია? წითელი არ არის. ხო, წითელ მოვარდისფრო არა. მუქი ვარდისფერი, შინდისფერი. და აქ არის მატიპონი. აა, მეორე მხარე. ეს ერთი პროდუქტი ფასებს აუცილებლად დავწერ კუთხეში სადმე. ორი მხრივი ტუჩსაცხი. აქეთ არის ბლესკი, მატი ბლესკი და მეორე მხარეს კი არის შინდისფერი, უფრო წითელისკენ მიმავალი ფერი, თუ შეიძლება ასე ვთქვათ. ძალიან ლამაზი ტუჩსაცხავი. ჩაცხავი გადადეკვეთ. ნო, ნომერი 2. სრა არის? კონსილა. კონსილერი. მარა მუქია მე მგონი. ღია. შენთვის ღია. ნახე? არა, კაია, შენ გიყვარს კონსილერები. მოდი თან გავინაწილოთ ეგრევე პროდუქტები. ტუჩსაცხავი მე. კონცილა მე. კონცილერი შენ. მანახე ჯერ ვაჩვენე ხალხს. საკმაოდ დიდი მოცულობის კონცილერია და ლორეალის კონცილერები არის ძალიან ძალიან კარგი. მე მომწონს. მაქვს ერთი და ძალიან კმაყოფილი ვარ და მერე მითხარი მოგეწონება თუ არა. სხვა შორის მოვლის პროდუქტებზე მეტად დეკორატიული კოსმეტიკა მომწონს ლორეალის და ძალიან ხარისხიანი და კარგი დეკორატიული კოსმეტიკა აქვს. ესეც დიდი ზომის კარგი კონსილერი.
ფასები ძალიან მაინტერესებს. ხო, ადვენტის კალენდარი დაგვიჯდა. ფაზაკლება იყო დუგლასის საიტზე და დაგვიჯდა 55 და 90. და საწყისი ფასი ქონდა სადღაც 69 ევრო. ბევრგან არ არის ფაზაკლება და თუ ეძებეთ ინტერნეტ სივრცეში, შეიძლება ფაზაკლებით გადააწყდეთ. ჩვენ გაგვიმართლა და მხოლოდ ამ საიტზე ვნახეთ 56 ევროთ. ეს არაჩვეულებრივი კალენდარი. ჯერჯერობით ორი პროდუქტი კარგია. მესამე ანა. მე ნაცურად გამოდის. ჩაწებებულია. ტუჩსაცხი აქაც. ტუჩსაცხავი. მაგრამ უყურე რა ფერია? ეს ფერი არ არის ჩვენ. მომე მე გავხსნი. შენს ფშხილები. აი ესე და გაგ. ნე, ბატონო. აх, როგორ არ მიყვარს ეს ფერი. აჰა. ღია ვარდის ფერი. არა, ეს არ არის ჩვენი ფერი. მაგრამ ლამაზი შეფუთვა აქვს. ხო, ლამაზი შეფუთვა აქვს. ამას გადავდებ. მოუყრი თავს კიდევ რამდენიმე პროდუქტს და მოესწი ფია და ეს არ მიფახაკეთ სწუჩსაცხია? პომადა. აკას სწუჩსაცხია? შანეირა ფუთავენ. ხო, ეს სურაჩინა ჩვენები იყო, სადღაც 4, მე მგონი 4 თუ 5 ლამაზი ფერის სწუჩსაცხები იყო სურაცე და ეს ვარდისფერი არ იყო. აა, რა кайფე. და და. აი, ეს ძალიან ლამაზი. ნახეთ. წითელი ფერის ტუჩსაცხი. მუქი აგურის ფერი, წითელი. შენ გიყვარს ეს ფერი? ნახე აბა ხელზე მან, ნახე. არა, ეს უფრო кайფერია, პირველი. ეს უფრო მატია, ეს მატია. ეს ორ მხრივი უფრო ის არის. როგორც კრემოვანი. ეს გირჩევნია? ნა. არც ერთი? ეს მირჩევნია. ეს გირჩევნია ეს მატი. კაი, მაშინ ეს პირველი მე და ეს შე. მეხუთე. აი მე კიდე ტუჩსაცხი. ხო, მე მგონი ეს არის ბოლო, მეტი აღარ იქნება. რამდენი ტუჩსაცხია, ჯოლინა? ო, მაშინაც ორი წლის წინ უამრავი ტუჩსაცხი იყო და კიდე რაღაცა იყო ბევრი. ტუში? არა. ლაკები. ო, ჩხილის ლაკი. ჩხილის ლაკი. სო, ნახოთ ახ. აა, ესეც აგურის ფერია. აი, ძალიან ლამაზი ფერია. ნახეთ. მიშმანები. ორალის ფერი აგურის ფერში. მე მომწონს ესეთი ფერი. ძალიან ლამაზი. სხვა შორის, კარგი ფასი ადევს ლორიალის. რა ღირს ლორიალის ერთი ტუჩსაცხი? მიახლოებით. Boskosach le petit fond de L'Oréal. ამას მე დავიტოვებ. ხო, ეხლა გავხსნი კიდევ ერთს და მე შენ დაგეთმობ, ანა. 6 სად გვაქვს? აჰ. უი, ნახე რაღაცა. არა. ოთხკუთხედია, აქ იქნება ხა ისა. ბლაში, რუმიანა. ა ხო, თქვი მე მაქვს ეს გლას. შენ არ გიყვარს ხო რუმენები? ძა როგორ ჩაუსვარკებიათ. აი ესეთი რუჟია მე-6 ნომერში და ეს რუჟი ცით როგორია? ბლესკი აქვს, ბჭყვიალებს, გლოვი აქვს. მანდა მაინც არ მიყვარს მე როდესაც ეს რუჟები ბჭყვიალებს. ოდნავ შიმერები აქვს, შიგი. ამასაც, აი ზუსტად ისეთი ფერია წეღან ტუჩსაცხი რო იყო ღია ვარდის ფერი. კომბინაციაში კარგი იქნება გათამაშებისთვის, გათავდეთ. მე გახსენია ხამაში. ეს ჩემი ფრჩხილის ლაკი, კაბა და კალენდარი ერთი ფერია მეახლოებით. დედა, აა, ახალ ტუჩსაცხია. ტუჩსაცხია კიდე არ არსებობს. აი მე რამდენია? 1, 2, 3, 4. მე 5 ტუჩსაცხი. აი, აი.
€40 tavi puli amoghebuli. Hitzeschutz. Kho Elvitalis tmis serumiana. Tvenis drosat shegizlia da mer rbili ikneba tma. Kasine. Elvitalis tmis shrati, zetovani shrati. Tvenis drosats sheipkureb, sheizel tmashi, daitsavs tmas da rbili ikneba tma da sheileba odna bzinvarebats kondes, machvene. Ай, ракори хиалуронис геливит шратия. Ан ай се чамоацқве, რომ კარგად ნახო რა მოვიდა, რომ ესეც ღირება სადღაც 5-6 ევრო. Расаме да рари. Салитос. Мецхре номериан. Сала мецхре. А, гена. I'm going to go to the house. Mi eseti pankrebi. Oh my god. Maqs da arminda khamati shegroveba kolektsiis shegroveba rat minda tqola romedos amasats gavatamaseb. Gadate kvertsi. Jolina, modi gaxsen. Komm Jolina, du machst das jetzt auch. Sie dürfen, du machst. Kommt von hinten. Eise tveni Jolina nanas megoba. Hallo. Hallo. Nummer 10. Nummer 10. Oh my god! Du hast auch beide zwei aufgemacht. Na. Du hast 14 aufgemacht. Was für eine Tatiere, was ist gerade das Kabel wie? Rar, Jolina. Schau, wie Pankaria. Was ist das? Ein Eyeliner. Oh. Schau, wie Eyeliner. Schön, dann gibt es Eyeliner. Nee. Gib auch schon Eyeliner. Nee, mir war es denn nicht so leider? Eyeliner, bisschen. Ja, ja das war ein. Oh, ja, war zu kurz, das Jolina. Es gab eben nach. Rat zu dir, Mama, weil Mom dir nicht aus Werga mal mit Ende. Auch mit Garten, ich habe nachher das Gas. Ach, ich habe gut wachsen, sorry. Dann zu dir, ich habe gut für Bier, kam gar nicht. Maschine sagt, so soll zu dir kommen. Oh, du, du, das war cool. Es rari. А туши, маскара. Тушები აქვს ძალიან კარგი. კი, ой, ლამაზია. ნახეთ, როგორი ლამაზი ვარდისფერი ლამაზესი ტუშია. ნახოთ, აბა როგორია შიგ. აი. მიყვარს ასეთი წვრილი ჩოთკები არ მიყვარს ჯაგრისები. ეს ძალიან კარგი. Ჯერ არც ერთი პრობნიკი არ ამოსულა. Შარშანი შარშანწინ იყო რაღაც პრობნიკები და ჯერჯერობით ახლა 11 გავხსენით, ხო? ახლა 12. ხო, არც ერთი პრობნიკი არ ამოსულა. მე მომწონს, მოგწონზე? კი. ხო, მოგეწონა. მოდი. ახლა მე გავხსენე მე რა შე? გავხსენე. 12. აა, სატყოფილა, ნახე, დაბლა. გრძელი ახაც ფანქარი იქნება. ქია, აქ უნდა ჩავარდო. Nein, der ist eine Schalte. Hat die Tisch das auch schon wieder? Mit Tormet ist die Jaguar. Ich sehe, ich habe es ohne Wurzeln. Ich habe es nicht mehr so gut. Ich
ვერ გამიტა. მადლობა ახლა. Liquid eyeliner. Ანდენი ალარინი. ეს არის eyeliner-ი. Mi არ მიყვარს ეს თუში, მე მეორეს დავიტოვებ, შენ ეს დაიტოვე. ესეც ადღაც 9 ევროს, ხო? ჯერ გაოცებული ვარ, აი, არც ერთი პრობნიკი არ ამოსულა. მოიცადე და 13 გავხსენით, აგერ 8 არის და 8 არ ვის არ გავხსენით, 18 გავხსენით, ვის მაგიურა. Wir haben 8 nicht aufgemacht, statt haben wir 18 aufgemacht. აი ერთი მაინც რო ჩაიკვეხებია და შეეწვა და არ გამოგჩეს ახლა კაცო რატო გახსენი 18 რო ის მე არ გამოგხსენე 18 შენ გახსენი არა ეს დიდი შრატი შენ გახსენი თმის რა ნომერზე ვარ ახლა აღარ ვიცი მე 14 Adventis kalendari შედგება ტუჩსაცხებისგან და ტუშებისგან. Ესე მიკურს რა ესა ლაკი არ არის. ესე კარგი ლაკი кайქნება. აი სალამაცია. Paradise. აი რა ლამაზია. Paradise. ნახეთ როგორი ლამაზია. აა ეს არის წყალგამტარი. 15 არის გრძელი. აქაც ტუშის ფორმა აქვს. Lucky. Sam Xaro is lucky me. Არ გაქვს ეს ლაკი? ძალიან მიყვარს, ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი ლაკია, წლებია. ეს Sam Xaro ვერსია? ხო. შვენიერია, ჩაბარში ჩავდავდა. დავდოთ. რა, ჩავიმე რულა დავდოთ აბანოში. ესტაფანში. დავდოთ აბანოში, დავდოთ დადებ. დავდოთ. Ich habe Dialekt geredet. Imeruli Dialekt ist so. Imeruli Dialekt ist so. Jolina, Jolina, Frau Radko. Text mir. Was ist das? Was ist das? Nee, ich bin auch gar კაკაჩი ჯოლინა მომეხმარიეს. ესიცაა? უჭმელი ახალი მოსულია სამსახური და გახსენ ჯოლინა. დე. ოკეი, მერსი. ა წარფისის არიან ნაგელი. ნუ ფოთავა როგორ გრადო. თუ დაიწებე? წარმები არ დამიწებებიან და წამწამები დავიწებე. წამწამები, ხო? წარფისა წამწამებს შორის არის ხო? ხო, დაიწებე. დედა როგორ აგეპრი ხა ბრეჟნევი. ბრეჟნევი მიდი. დაიწებე. დავიწებე, ხო? ბრეჟარი ხანო. ბრეჟნევი გაცოცხლდა. დედა გამომეცხმება ახლა. ამაში ამდენი არასღია როგორ. Ah ja, hübsch, gell? Hübsch.
Ja, ძალიან კარგი გელია. ნახოთ ახლა დაგდრადობა როგორ იქნება. Кому вас косит Джина? Нахи Джолина рагерс царбис гели. Гинда ту минда. Даут. А вот он это даут вот. А мы сейчас даудот, а вот кавиqot, а вот кавиqot. Кай. Даудот га. Чёрный на момент, я. Это там на. Спасемся. Могу да джаври да мехи там пуля. Ой, пуля, мовига Джолина да арга. Могебаши вот. Могебаши вот. Сюда ты. წამები თამძრა ჯოლინა ითვლის მოგებაში ვარ წავედით მოგებაში ესე ცოტკუთხედი ახაც ახა რომელი არა მოვიდოდეს გას აი ლაითა ჰაილაითერ გინდა ხოლოს ნელადეს კი შენ შენ უფრო ხევადი გიყვარს მ ნახე, დადესტე თორმე გეწონება, მე მომეცი და მე მოუძებნე ადრესაც. ვაიმე რამდენი ვიცი. ზო, მოდი 19-ს გავხსნი და მე შენ გააგრძელე. აი, ეს არის ტანჯო ამის გამოტანა. ნე. ჯულინა მოდი. ჯულინა მოიყო და წასულია საკ ნენო. ო! შავი ფანქარი. ჩაულებრი შავი ფანქარი. მე მიყვარ შავი ფანქრები, თორე და ბებიას უყვარს, ბებიას გავგზავნე. ამ 20 ხო? ვიყავით უკვე 19 იყო ეს გრძელი ფანქარი, პატარა სკუნდური. ისეთი 20-ს მეხსი. ვაი, ნახეთ როგორი ლამაზია რაღაცა. აზია როარ პირველად ხედავ. ამას ნახეთ. რა არის? რა არის და მე მგონი თვალის რაღაცაა საცხი. მაგრამ ის არის ვარდისფერი. მეტი არაფერი არ აწერია, ესეთი ვარდისფერი საცხია შიგნი და ულამაზესი ქილა. ახლა ასეთი შეფერილი თვალი საცხი არ იქნება, არ ამგონია. მე მგონი Sun Tages Cream. აჰ, დღის კრემი ყოფილა. Golden Age. დღის საცხი ყოფილა, გამიკვირდა, იმიტომ რომ ესეთი პიგმენტირებული ვარდისფერი თვალი საცხი არ იქნებოდა. დღის საცხი 12 ევრო 99 კი. დიახ, მე არ მიყვარს L'Oréal-ის საცხები, ვისაც უყვარს მე თამი. მას ვაჩუქებთ. მოდი შენ გააგრძელი ანა მე თითები დამტყდა რართული გასაღები 51 ხო ესეც მანახა ის ფანქარი რომ მე მგონი ორივე რაღაც იდენტურ ფერებშია თითქმის ხო არა ერთი ყავისფერია მეორე უფრო ქლიავისფერი ძალიან ლამაზი ტუჩის კონტურებია ერთ-ერთს დავიტოვებ დაიტოვე შენ რომელი არ გიყვარს არ გინდა და 22 ძალიან კაი კალენდარია ჯერჯერობით რა ორი კავკარა და დარჩა ნიღაბი იქნება ძალიან კაი კალენდარია ხო ეს ნიღაბია ნაჭრის ნიღაბი ჰიალურონის ნაჭრის ნიღაბი ეს ნიღბები შენ გიყვარს ა 23 ახლა ნახო ჩემ დაბადების დღეზე რა ჩაგიდეს მაცალე. გამახსენებინე? არა. და ეს იქნება ჩემი საჩუქარი შენ. კი აბა. რა არის ანა? ბრონზერია ხო? აა!
Parki. Aile camouflage concealer ist geqwarshen, ha? Qualase metat es gagekhade, nakhrakai. Nakhrakai. Khok, ai. Jürgen, kannst du mal Klopapier bringen, damit ich das wegmachen kann? Ja. Okay, ich habe eine Pedia. Ah, nein, das ist ein Concealer. Ich habe die Highlighter. Sachisa? Ja, Highlighter. Ich habe die Gacke. Ich habe die Concealer. Ich habe die Messmegona. Nein. Das ist die Akazegizle. Die Lidschatten. Nein, das kann man auch als Highlighter benutzen. Eyeshadow. Eyeshadow. Aber ich habe die Highlighter. Ich habe die Danke. Tilebi, ein Kremisebri, Tilebi, Magram, Champagneris Periada. Schädelbar, Rogot, Twallis, gut Hebschi, Twallis, Ausschat, das ist ein Highlighter. Ciao, Natsholot. Da, Ajak, Schädelbar, Daniel, Hore. So, guck. Der ist schon nicht dabei, der bist du, Satschukari. Ich habe einen Bronzer, L'Oreal ist Bronzer, ich habe einen L'Oreal ist Bronzer, Es ist ein guter Satz, der hier am Ende der Erdhipere ideal ist. Der Erdhipere ist ein Aris Ati Euro. Der Erdhipere ist ein guter Satz. Der Erdhipere ist ein guter Satz. Der Erdhipere ist Pankris, Billy Pankris Maguari. Es ist ein Aris Tito Miacho, er wird 6-7 Euro. Es ist wieder Amas Artuli. Tmis Laki Samgzauro. Rumiana, Lashi. Oriara Sami Sacho. Sami Zali. Ich habe das noch nicht gesagt. Uschi. Tito Schirebule bei Schreibro. Weil mit Chemi Gamot, mit Chemi Tanis, Uchesha Dayangar, ich habe Ramden Gamovida. Concealeri. Bronzeri. Ori Zali Uchis Pankari. Kremisebri. Champagner ist peri. Chardilebi, Romalsatz, wir können Highlighter ist Natsuladat. Tapresili Highlighter. Oh, Asamdea ist so gut, passiv. Zarbis Geli, da Shavi Pankari. Asamdea ist, was muss da haben? Mit Italien Moments. Okay. Italien, Italien Moments. Und das Levandeli Kalendari. Das Levandeli Adventis Kalendari. Tavi Suplat, Chemi Gamotrebi, Zadrat. Assozi Euros Produktion des Kalenders. Argit. Da gibt es schon ein bisschen. So, Adri, magut sie jetzt als Kalender ist gar nicht mehr. Ruhr mir, da ist Kalender, ist jetzt gar nicht mehr. Da kauf ich die Bote. Hannes mit als Achaime die Arme, die der Rumkamovice. Da muss ich Hanna, magi surrept. Zahalt wird. Dann denkst du, was hat auch das auch gesurrept? Jörg, ich habe mich nicht so gut gemacht. Ich habe mich nicht so gut gemacht. Ich habe mich nicht so gut gemacht. Ich habe mich nicht so gut gemacht.
დაგემშვიდობებით. Მე დროები ძალიან მალე დაგიბრუნდებით. Და ახლა ამას ყოველფერს გადავახარისხებ, გავინაზილებ და ჩვენს გმირსაც დავსაჩუქრებ. Მადლობ, გვეპარხართ. ნახვით. Okay. Ich werde Kamera, ich hier verkauft. Oh, ich kann nicht mehr. Ich weiß auch nicht. Ich wollte das nur mal. Ich muss mal aufmachen.